თბილისი რუსთავის სამარშრუტო ხაზების მეპატრონეებისა და კომპანია ინტერტრანსის წარმომადგენლებს შორის შეხვედრა დღეს კონკრეტული გადაწყვეტილების გარეშე დასრულდა. სამხარეო ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრას მხარის პირველი პირი და ქალაქის მერი დავით ჯიქია დაესწრნენ. კონკურსში გამარჯვებული კომპანიის წარმომადგენლის განცხადებით, უახლოეს დღეებში მხარეებს შორის კიდევ ერთი შეხვედრა გაიმართება, სადაც პრობლემის გადაწყვეტის სამართლებრივ გზებზე იმსჯელებენ. Კონკრეტულ შეთანხმებას ჯერ კიდევ ვერ მივახციეთ, მაგრამ მოლაპარაკებები გრძელდება, ჩაერთვებიან უკვე იურისტები ყველა მხარის და მე იმეც ვიტოვებ, რომ აუცილებლად მივალთ იმ შედეგამდე, რაც არც ერთ მხარეს არ დააზარალებს. ჩვენი წარმომადგენლობა მოპირისპირე მხარეს იურისტები საკრებულოს და მერიის თანამშრომლებთან დავსხდებით და გავივლით ყველა იმ თემას, რომელიც შესაძლებლობას მოგცემს, რომ შეთანხმება საბოლოო შედგეს, მაგრამ დღეს ჩვენი მხრიდან მაინც უპირობოდ იქნა განცხადებული, რომ ნებართვის მფლობელები დავრჩებით ჩვენ და ნებართვის მფლობელების რანგით მოემსახურებთ რუსთავის